მოგესალმებით, მე თქვენ დღეს გასწავლით, როგორ უნდა დავთვალოთ კოლორიები, რომ ვიცოდეთ ჩვენი დღიური ნორმა რამდენია. აქ დავწერ და აგიხსნით. სიტყვაზე ქალია, ქალბატონიას 85 კილოგრამი. უნდა რომ დასუსტდეს. სიმაღლე არის 1.67 მ. ასაკიც 50 წლის არის. თქვენ დაწერეთ თქვენ რამდენის ხართ. აქ კილოგრამი გავამრავლოთ 10-ზე. აქ უნდა დავწეროთ ჩვენი სიმაღლე, გავამრავლოთ 6.25-ზე. აქ ასაკი 50-ის ქალბატონია, მაგრამ თქვენი დაწერეთ, გავამრავლოთ 5-ზე. მერე ამოვიღოთ 161. ახლა განახებთ. ჯერ ამას თვლით, შიგნით რაც არის და მერე რაც გარეთ არის. აქ გამოდის 850. თქვენ თქვენი დაწერეთ. აქ გამოდის 1053.75. ნახეთ თქვენი რამდენის იქნება. აქ გამოდის 250. თქვენც თქვენი უნდა დაწეროთ. ახლა აქ რას შვებით? თუ ფიზიკურად აქტიური არა ხართ, მუშაობთ სამსახურში ხართ, ზიხართ ძირითადად, მაშინ უნდა დავწეროთ 1.2. თუ ფიზიკურად აქტიური ხართ, მაშინ უნდა დაწეროთ თუ ვარჯიშობთ 1.55. თუ დატვირთული ვარჯიში გაქვთ, მაშინ უნდა დაწეროთ 1.9 ან 1.375. ახლა როგორ უნდა დავთვალოთ? აი ეს რაც ზემოთ არის, უნდა დავამატოთ ამაზე. აქედან მოხსნათ ამოვიღოთ ეს, ამოვიღოთ ეს და გავამრავლოთ 1.2-ზე და პასუხი უნდა დავწეროთ. ამ შემთხვევაში გამოვიდა 1779.3. ახლა ნახეთ, დასუსტების დროს ჩვენ უნდა აქედან მოხსნათ 200, რომ კოლორიის ნაკლებობა იყოს და დავსუსტდეთ. პირიქით თუ მომატება გვინდა, მაშინ უნდა დავამატოთ 200 კოლორია.